და მართამახარებსა სწორედ თქვენ ასრულებთ ჩემს კვირა დღეს, ნუ სამუშაო დღეს, ნუ პარასკევი არის და ერთად შევაჯამოთ ეს დღე და ეს ყოფა და არ შემიძლია ხა ჩემი გულისტკივილი ორივე არ გაგიზიაროთ. ძალიან უცნაური წეის ავიკითხეთ მე და ჩემო პროდიუსერმა Facebook-ზე დაწერა ერთ ვაკაცმა, რომელიც ისი არ ვიცი ეს რაღაცა რეჟიმი აქვს ამ საავადმყოფოებში ექიმებს. ვირებივით ამუშავებენ ამ საწყლებს და სხვათაშორის ეს უცნაურობა პირბადის გაკეთება საათობით არასწორი არის. იმას რა ქვია, სახის დაჭიმულობას იწვევს, რაღაც კუთების დაავადებას და შემდეგ და შემდეგ და ეს კაცი გამოსულა საავადმყოფოდან, სახლში ვისულა და საღამოს გაუსეირნია სახლის წინ. და პატრულმა დააჯარება 20 ლარით. ეხლა რაღაცა იდიოტურ კადრებს უყურებდი, ეთქობა ზაღლებს, ზაღლები არ უყვათ, არ ვიცი. ვიღაცა წერებიანი ბიჭი ზაღლის ზას ასეინებდა და პირბადე მოიხსნა, რომ სიგარეტი მოეწია. მარჯანიშვილის მეტოს. ხუთი მილიციონერი ეცა და აქტი შეუდგინეს და ამ დროს ამუბედურ მილიციონერს წვირი თვითონ გარეთ ჰქონდა მიღმისა. ეს იცით, აი ხალხო, არ ვიცი, იცით, ეს კანონები აფოროტებს ეტყობა ადამიანებს. აი ჯერეთი ეს კანონები არ შეიძლება ესეთი სასტიკი და რაღაც იდიოტური იყოს. არასორი არის, იცით, აბა ჩემი ის არის აქ და კომპიუტერში გოგო არის და ხამის 11 საათზე მისკევისზე ჩავიდა, ის უნდა გადაეხადა. ჩვენ პოლიციელმა გააჩერა, ცარიელი იყო მთელი ქუჩა, ხო იცი ახლა ღამე ის არის და ამას საშვი აქვს. და 20 ლარი დააჯარი. 20 ლარზე არ არის შეურაცხყოფელი ესეთი რაღაცები, რა საფრთხეს წარმოადგენდა ეს ზაღლის პატრონი ახლა. ცარიელი ქუჩა იყო, კაცშვილი არისო და ცარიელ ქუჩაში დააპირა სიგარეტის მოწევა და მე რო უყვირდები, ცირ არის, ახლა აი ვალერი თქვა აქ 3 დღის წინ იყო, რომ ეს ლოკდაუნები და ეს კრეტინიზმი არის სპეციალური პოლიტიკური ბერკეტი მოსახლეობის დათქუნისა. არავითარი აუცილებლობა ხალხო არ არის აი ამ დაკეტვებისა. ამდილას აი საქმე და ის რო არის, საქმიანი დილა რო არის ტევეპირეს ურუშაზე საუბრობდა, დადასტურებული არის რომ ტრანსპორტში არ გადადისო ეს კორონავირუსიო. სოფლიო პრაქტიკა და არც ერთ ქალაქში არ გაუჩერებიათ ტრანსპორტი და აი ამ ბედოლათემა კლავ დაკეტეს ეს ტრანსპორტი. არასორი არიან, იცი, აი ძალიან ბევრი რაღაცები ახლა მერვე ადგილზე ყოფილვალ სიმკაცრით. სხვათაშორის ეს რუშაძე ყვებოდა, რომ ის სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია იძახდა, რომ ეს უყიდულოთ, აი როდესაც ლოკდაუნს ვაცხადებთო, ერთ დღეანს, ორ დღეანს ან მაქსიმუმ სამ დღეანს, რომ ყიდულობთ დროს, რომ ექიმები გადაჯგუფნენ, საავადმყოფოები გადაემზადონ, რომ აი დაუშვათ ნაკადი, რომ არ გაიზარდოს. ელემენტარულია, ხო? ჩვენ და გავუნილა სამთვიანის ლოკდაუნი, აი მე აი არა ვარ, იცით, აი რადიკალი და სულ ვცდილობ ხოლმე გაგებით მოვეკიდო. ხანისხან ისეთი კრეტინი მეწოდება ხოლმე. ნუ არ შეიძლება ეს, ვინც არის ეს რაღაც საკოორდინაციო საბჭო, ყველას თქვენ წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე უნდა აღიძრას. მე მინდა ამ იმას მიმართო კაცო, ვიცნო პირადად ამ ნათია თურნავას. საციხოდი ხდით საქმეს, რას გამოდიხართ ამ იდიოტური ტექსტები, ნუ გამოდიხართ ის ამირან გამყრელიცე, ნუ ნეგატივი ხართ უკვე ბატონ ამირან, ანწადი თბილისიდან, ამ პენსიაზე გადედან და აიმალეთ, ვერ ხედავთ რომ ვინზურად გიყენებენ, პოლიტიკური მიზანი აქვს ამ ხელისუფლებას, რომ დათქუნოს ხალხი და რას ეფარები და რას იცავთ ამ იდიოტობას. არ უნდა შევეგუოთ ხალხო, აი მეწოდება, იცით, აი ორივეს მოგმართავთ რა, ეს ამდენი, აი მართა, აი არ მესმის ანაქრონიზმია, რომ გუდაუში ეპიდემია იყოს. იდიოტობა, რომ ბაკურიანში ერთი ეპიდემია, სადაც თოვლი არის, მზე სადაც არის, იქ არ იქნება რა ბაქტერიების სიმრავლე და ესეთი ეპიდემიები და ჩაკეტეს ყველაფერი. 2 მილიარდზე მეტის არ არის ნახა საქართველოს ეკონომიკა. აღარ საუბრობ ამ იმაზე, რა ქვია, სასტუმროებზე და კემპინგებზე და ისეთ რაღაცებზე. ნუ ცოდვაა ხალხი, ტრანსპორტში 50000 რაც იყო დასაქმებული, ყველა სახლში გამოკეტეს. მე მიყვეს, რატო ეგუებით ამას და აი მოგიწოდებთ რა, ყველას ახლა თქვენ პოლიტიკური ორგანიზაციიდან ხარ და თქვენთან სულ არ მინდა რომ ამ თემაზე ესე ვთქვათ მხარდაჭერა მოვიპოვო. მოდით რა, ვინც გაბრაზებული ხართ, ეხლა დღეს გისმედით ამ რესტორატორებსა და სხვა, მოვიფიქრო და თებერვიდან დავიწყოთ საპროტესტო აქციები. მეც აი ოფიციალურად გეუბნები, ტელეკომპანია კავკასიის პრეზიდენტი გახდავარ, ჩემი დაარსებული არის და არ ვიცი, შევალიე მთელი ჩემი ცხოვრება ამას და დავიღალე ყოველ დილას თანამშრომლების მოყვანით და ყოველ ღამეს თანამშრომლების აყვანით.
არანორმალურობაა. სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ა პუნქტიდან ბ პუნქტში თავისუფალი გადაადგილება არავითარი კანონით, ეს არ დარეგულირდება. თუ კი არ არის საგანგებო მდგომარეობა და არ აქვს საგანგებო მდგომარეობა და რატო გვაწამენ? წამების ფორმა ეს და მე ვიცით რომ არ შეგუოთ ხალხო, აი ოფიციალურად მოგმართავთ. ჩემი ტელეფონი ვისაც გინდათ მოგაწვით, ვისაც ჩემი ინტერნეტში შედით კავკასიაზე და დაუკავშირდეთ ერთმანეთს. მე აი კავკასიის სახელით მოგიწოდებს უყოდა მე კავკასიან ცალკე გამოვათ უბნებად. გავაპროტესტოთ, მივადგეთ ამ იმას რა ქვია ხაჯეთის ციხესა და მოვითხოვოთ რა რომ გავაუქმოთ ეს იდიოტობები და შეზღუდვები. ისეთი სიცივეები არის იმაში რა ქვია თებერვალ მარტში ბათუმში არ გაისვლება. ორი თუ სამი არის კინკილა ისა ღია რესტორანი ვითადე ის შუშებშია შემინული და არავინ არ დადის იმ დროს ბათუმში. ის დაუხსნეს აი ცინიზმია. აი ეს გამაგებინა სია ამ კრეტინიზმისა, ვინ მოაწერა ხელი? არ შეიძლება ხალხო, ეს არ შეიძლება. ჩააგრავენ და მე მგონი აი ვეკაეფები ან ბოდიში ამ სიტუაციაზე ეს ხელისუფლება და გავაპროტესტოთ. არ არის ცუდი გაპროტესტება, ვისაუბროთ რა ჩვენი უფლებების დაცვა. მაპატიეთ რომ ამდენი ვისაუბრე. ეს პოლიციელების ნუ სუ გარეკეთ რა ხალხო. არის ოცლარიანი ჯარიმები. გოგოს ვააჯარიმებდა. ორი ჩემი თანაშრომელი გოგო დააჯარიმებს. არ ვიცი, შეაფასეთ თქვენცა და მე ვთვლი რომ ყველაზე საზიზღრობა რაც ამ პირას მოხდა არის ეს დეგენერატობა, ეს ბედობლადი გამყრელიზე რომ მოგახსენებ და აქა იმასავით. პირველში ბატონო დავით. ეს გაიცანი ისე რაც არის, რა მოხლებია. ხო, ნახეთ ყველაფერი. საშინელება რა. მოგესალმებით. მადლობა მოწვევაში მესალმებ მაყურებელს. Ну, რაც შეეხება ახლა შექმნის სიტუაციას, პოლიციაში ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანია, ჩემზე კარგად ეცით, თქვენ მე რაღაცა მინდა თავასულო. ეცით კუპრი, თაფლის კასა. ხო და რაღაცა მინდა თქვა ბატონ დავით, უბრალოდ ახლა ეს ვიდეო შედი და არა, მე რაღაცა მინდა თქვა და დავასრულებ, ძალიან ბევრი ღირსეული წესიერი ადამიანია, უბრალოდ საერთოდ პოლიტიკური სისტემა არის ესეთი და ის რაც მიიღეს რეგულაციები ჩვენ პოლიციელებს ამასთან დაკავშირებით ნაკლებად უნდა მოვთხოვოთ პასუხი რასაც ჯარიმებზეა საუბარი ხო ამას ლაბარაკობ ხო რა შეიძლება მე თქვენ ექიმებზე საუბრობდით ექიმები და სამედიცინო პერსონალი გაუსაძლებს მდგომარეობაშია ისეთ სიტუაციაში უწევს აი ბრძოლის ხაზე თუ არიან პირველ რიგში ეს არიან თვითონ უშუალო პერსონალი ის უშუალო პერსონალი და ისა რა ქვია წარმომადგენლები ჩვენი სამედიცინო სისტემის ხოლო აქ არ არის საუბარი იმაზე ზოგს გონია რომ ახლა როდესაც კრიტიკა არის ექიმებს აკრი არა ექიმებს არ ვაკრიტიკებ ექიმები შეუძლებელს აკეთებენ ახლა პირდაპირ გეტყვი ჩემი ოჯახის წევრები იყვნენ და იქიდან ვიცი გამოცდილებას ამ სფეროში როდესაც კოვიდიდან გამომდინარე გეუბნები გადაყვნენ თავზე გივამედი ყველა ექიმი არ არის წესიერი ექიმი რა ნუ ახლა ბატონ დავით ყველაზე ვერ გავავრცელე ხო შეიძლება რა მენგელე იყო ექიმი ექსპერიმენტებს ატარებდა ადამიანებზე არა ახლა ნუ მას ექიმი არ ქვია ახლა ის არ ყო ჯალათი იყო ხო ჯალაძე ლაპარაკობს ახლა აი იმას გამყრელი ყველა სფეროში ახლა ყველა სფეროში ეგრე ხო მე საერთოდ ლაპარაკობ რა ქვია გამყრელი ხო მე ექიმზე გამყრელიზეზე არ ლაპარაკობ დაკვეთის მე რა ვცი ბატონო და ეპიზოდი ერთად რა ვთქვი მე გამყრელიზეზე საუბრობ თუ ექიმებზე რომლებიც უშუალო შესული არიან პაციენტების მოვლაში ხო და ისინი ვინც აკეთებენ პოლიტიკურ განცხადებებს და პარტიულ შეკრებებზე დადიან და ხო და პარტიულ შეკრებებზე დადიან და პოლიტიკურ რომელს რა ქვია დღის ეს რიგი დამჯერობები ეგ ცალკესფერო მე გეუბნები ადამიანებს მე გეუბნები სანიტარზე მე გეუბნები მედაზე ეკიმზე რომელიც უშუალოდ არის კონტაქტში კოვიდ ინფიცირებულთან აი ამაზე მატიანაცხაურება უნდა მოიყო ჯერეთი რა არის როგორ ემსახურება და უარესები ესეთები არის ეშმარტო სულს მიყიდი აი მართა ჯოჯოხეთში ხო და ვადონდოთ ახლა უყურეთ ანუ სისტემა ჩვენთან როგორ არის საწყობილი ხო მათი აი რომლებიც აი პირდაპირ ბრძოლის ხაზს რო იძახიან ეს მარტო ფტხელ სიტყვებს ზოგიერთი რო იძახიან აი ბრძოლის ხაზზე ვინც არის პირველ ხაზზე ეს ექიმები და ეს პერსონალი ვინც არის ვინც უშუალოდ კოვიდ ინფიცირებულ პაციენტებთან არის და უმრავლესობას თითქმის ექიმებს გადაატანენ რა ფტხელფასი ან რამდენი ხნის დავალიანებები აქვს ზოგიერთი ხარ არა კი არ გეკითხები ზოგადად ისტორიული კითხვა აი ამაზეა საუბარი ხო ზუსტად აი ამაზეა საუბარი ის ზევით ვინც არის? ეს ზევით ვინც არის? ის მაღალი ტრიბუნიდან რომ უგვიწოდებს ადამიანები და ხან რაღაც შოკის მონკრო განცხადებებს უაკეთებენ და აი უბრალოდ ეგ ამებს დავანებოთ ზევით აი მას. აი თქვენ ახლა რეგულაციებზე ლაპარაკობთ, ხო? აბსოლუტურად ბიზნესი გააკოტრეს. ბიზნესი კი არ არის ერთი ბიზნესმენი და ვინმე მდიდარი ბიზნესი არის თითოეული დასაქმებული ადამიანი. მილიონამდე კაცი არის. მაგას ლაპარაკობ, საერთოდ დაინგრა, ხვალო და ზეგრო უთხრა, გაიხსენინო.
გაკოტრებულმა რა უნდა გააკეთოს? აი ბუტარი გააცოცხლა, ესეთი ვარიანტია. დღეს ეს რესტორატორები რომ გამოდიან, თქვენ რასაც ლაპარაკობთ, ხო? მეტარი დახურტეს ეს ადამიანები. ბიზნესი დახურტეს თავიდან ბოლომდე, ხო? რატომ გააკეთეს? თვითონ, როდესაც კოვიდზე გამარჯვებული ქვეყანა ვიყავით, მთელ სოფლიოში და დროშას აფრიალებდნენ და თითქოს სოფლიოს უნდა წარმოეს, აკე მაგალითი უნდა მიგვეცა ჩვენ და როდესაც აი ჩვენ ვიზებს ლაპარაკობთ, ტრიბუნიდან მოლაპარაკე ადამიანები რომ ლაპარაკობდნენ, უნდა ვასწავლოთ სოფლიოს. სოფლიოში ნომერ პირველად გზე გავედით კოვიდ ინფიცირებულები. ვიცი. და პასუხი ვის უნდა მოეთხოვოს? თუ რეგულაცია მაგაზია ლაპარაკი. თუ რეგულაციები იყოს საჭირო, ეგინი კი ვერ დააწესებს რეგულაციებს. ზევით მენეჯმენტში ვინც არის? აი მე რას ვლაპარაკობ? აი მაპატიელე ვარ. არა, ეგი არ გამათები. ეგი რუპორად არ უნდა გამო. ესენი უნდა მოსულა. რუპორად არცეთი ეგიმი არ არის, ბატონო და ვის? ასა ის ვიღაცა გაპრელიძე არის მოწოდებული. გაპრელიძე ზარგავნებ, გაპრელიძე არის ჩინოვნიკი. მე ვლაპარაკობ ადამიანს, რომელსაც უულის იმ ადამიანს და ვინც პაციენტს არა. არის კაცო. ხო, მაგას გეუბრაზდი ამაზე. ხო, მაგას ვლაპარაკობ. ნუ ექიმებში არ არის ფეს, ექიმი არ არის, მაგას ექიმებში არ ვუყურებო, როგორც ექიმს. აი ამას ვლაპარაკობ. ის არის მენეჯერია ამ შემთხვევაში და ეს მენეჯმენტმა როგორ სანამდებლო გიყვანოთ, უნდა გახარიას ხელმძღვანელობით, რასაც დღეს აკეთებენ. კარგად, ეგ ეტყვი რა არა. გახსოვთ ბატონ დავით? 10% ჩავიდა მოსახლეობა. ბატონ დავით, გახსოვთ ქუჩების მორეცხვა? ხო, იმე როგორ? აა, საპნიანი წყვეთ როდეს ხავდნენ ქუჩებს და მეორე საარჩევნო კლიპებს რო იღებდნენ, ხო? აი ამაში გამოიყენა ამ ადამიანებს ეს კოვიდთან ბრძოლა. აი ამაზეა საუბარი. ერთი ადამიანი არა, გოიმობა კი არ იყო, მაგრამ აი მილიარდები რომ არის ვალების, რა გაღებული ვალები, საწავით ამაზე პასუხი მოეთხოვება. აი საბამიცის და საბა იყო ამის სათავეში. მელომ დააგზავნა მოთხოვნები და პასუხს არ მივიღებ შესაბამის სამართლებრივი ნაბიჯებს გადა. დააპრანტალეს ფული კაცმა არიცის, ხო? სასურეებს დაურიგეთ და აყურებას. დღეს ძალიან ცუდი, ესე იგი დასასრული ქონდა ამ კვირას, ისედაც უყურებთ. ისედაც უყურებთ ძალიან რთულ პროცესებს პოლიტიკაშიც, ეკონომიკაშიც, ქვეყანაში. ესე იგი აი მცხვენია რა ისრაელში. ისრაელში მარტისთვის უკვე ყველა აცრილი ეყოლებათ. 2 მილიონი ნახევარი ადამიანი ხავ უკვე აცრილი. წარმოიდგინეთ რა. და ჩვენ თებერვლის არ გვეცნობება? ჩვენთან ზაფხულამდე ვაქცინაცია დაწყებული არ იქნება. ეს ხო უბრალოდ სამწუხარო არის, ხო? აა უპირობების ხელში ვარ. მე ხეს თურნავა განაგებია. გუში ველაპარაკებოდი. ეხლა ეს არის უბრალოდ ჩვენი საბოლოო გამოცდა არის. ეხლა ან ჩვენ ამ ყველაფერზე მოვითხოვთ პასუხს და პასუხისგებლები ადამიანების ასე ვთქვათ გამოსვლას, ან ჩვენ მუდმივად ვიქნებით ესე დამცირებულ მდგომარეობაში. საბა, მე ყოველდღე მიმართავ ამას. ეს არის, აი ნელ-ნელა, აი ნელ-ნელა ვცდილობენ რომ მიგვაჩვიო. აი ესე დათრგუნო მდგომარეობას და ეხლა თუ ჩვენ ელემენტარულად თვითგადარჩენის ამბავია, თუ ეხლა ჩვენ არ მოვახერხებ და ამ სისულელეს და ამ მავნებლობას არ დაუპირისპირდებით, ვიქნებით მუდმივად ესეთ მდგომარეობაში. რისი გულისთვის რომ აი მართლა ამ აღზევებული ბრიყვები, ვინც არიან იმ საბჭოში თუ სადაც არიან, ვიღაცის კბილის ექიმი, ვიღაცის დაცვის უფროსი, აი ეს ხალხი ხო? იმის გამო რომ ეს ბრიყვები არიან ეხლა აი მართვის სადავეებთან და იმის გამო რომ ტვინის განძრევა არ უნდათ ადამიანებმა, აი სახში საჭმელი ვერ უნდა მიიტანონ. გუშინ რას, ესე იგი ჩვენს კოლეგას ვეკითხები ერთ-ერთს, რომელიც ადრე ბიზნესში იყო და საფრანგეთში ბევრი წარმატებული ბიზნესი ჰქონია და ესე იგი რესტორანი აქვს საფრანგეთში და რა ხდება თქო ეგ რა სიტუაცია თქო? ნუ რთული სიტუაციაა, იქაცო ძალიანო და დაკეტილია ეხავ რესტორანიო, მაგრამ 80%-ს უკეთებს თანად გადახდას და ეხლა შემდეგი თვიდან 100%-ს გადაუხდის. 40000 ევროს უხდის თვეში, 40000 ევროს სახელმწიფო უხდის მარტო ხარჯებს თვეში. წარმოგიდგენიათ? და სესხი ხო სესხად მიცეს? ფულს ხო დახმარებას აძლევენ და ყველაფერს აკეთებს სახელმწიფო რომ დაუდგეს გვერდში. ესენი ბიზნესს უყურებენ როგორც აი ტვირთს რა. არა, არა, როგორც პარტნიორს. ბიზნესს უყურებენ როგორც ტვირთს და ამ ქვეყანაში მოქალაქეებს უყურებენ როგორც მტერს. კი, სხვათან ესე. მოდი ესე გაძლება აღარ შეიძლება რა. ამიტომ მათ ბატონო დავით ერთი გეტყვით რომ ეხლა დრო არის რომ ჩვენ კონსოლიდირდეთ და არ დაუშვათ რომ ეს მაიმუნობა დიდხანს გაგძელდეს. არ უნდა დაუშვათ. უნდა ეს გამოვიდეთ ქუჩაში და
სადაც შეგვიძლია და როგორ შეგვიძლია ეს უნდა გავაპროტესტოთ იმიტომ რომ ესა და ესა საბა ესა მთავარი პრობლემაა ესტონეთში ერთი დღე არ დაკეტილა საზოგადოებრივი ტრანსპორტი ერთი დღე და ა იმის გამო რომ ამათ მარტო იმის დაკიდება შეუძლიათ ნაძვის ხეზე სათამაშოსი ამის გამო ჩვენ შემშილი უნდა დავიხოცო არ უნდა მიცეთ პოლიტიკური მიზანისა პოლიტიკური აკაზე მოდი შემდგომში ვისაუბროთ რეკლამა ხალხო დაგველოდეთ